ეს ვიდეო და უყურე მანქანას უყურე. მარტო ვერ დაფე? არა, ჩემ მანქანას კი არა. ახლა არ დავიწყე მოსხელი არაფერი. იმას რო დავუდგები გვერდით. ვიცი, რო დავუდგები გვერდით უყურე მანქანა. წავა უკან გააყოლე უკან. დავა. იყო ჩართული. ესე იგი სადღაც, ხო, იყო ჩართული მე რა მომჭირე. ახლა მე მგონი -4 გუზავო. ვორ გუზავთ, გავას არის რაღაცა. ხო, რაღაცა იყო 140. კი. 180-მდე ერთ ორს კიდე დავამატებ. ხო, და ახლა მაინტერესებს რამე დილი. Hey, Duchenne!